ოჯახური ძალადობა, ოჯახური კონფლიქტები და არასრულწლოვანთა მიერ ჩადენილი დანაშაულები დღეს შინაგან საქმეთა სამინისტროს ანალიტიკურმა დეპარტამენტმა ახალი სტატისტიკური მონაცემები დადო. ამ კვლევის მიხედვით ოჯახური ძალადობის სახეებიდან ყველაზე მეტად ფსიქოლოგიური და ფიზიკური ხასიათის ძალადობა ჭარბობს. მოძალადეები კი უმეტესად მამაკაცები არიან. რაც შეეხება არასრულწლოვანთა მიერ ჩადენილ დანაშაულის ყველაზე გავრცელებულ სახეებს, ეს არის ქურდობა და ცივი იარაღის დარება. დანაშაულს კი ძირითადად 16-დან 18 წლამდე ასაკის არასრულწლოვანთა ჩადიან. სამინისტროს ინფორმაციით, ოჯახური ძალადობისა და არასრულწლოვანთა დანაშაულის ყველაზე მეტი ფაქტი თბილისში ფიქსირდება. კვლევების პრეზენტაცია სახალხო, დამცველი, წარმომადგენლები, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციები დაესწრნენ. ბოლო პერიოდში მიმართულება არის საგრძნობლად გაზრდილი, შესაბამისად ფაქტების რეგისტრაციაც არის უფრო მეტი, ანუ უფრო მეტი ფაქტი გვაქვს დარეგისტრირებული, რაც ერთის მხრივ კარგია, მეორის მხრივ კიდე მინდა მოსახლეობას ვთხოვ, რომ ასეთ შემთხვევებში უფრო ხშირად მიმართონ პოლიციას, იმიტომ რომ ხშირად არის, რომ პოლიცია მიდის ადგილზე, მაგრამ ოჯახის წევრები არიან წინააღმდეგი, რომ შემაკავებელი ორდერი გამოიწეროს მოძალადის მიმართ, რომელიც გარკვეულწილად იცავს, თქვათ, ძალადობის მსხვერპლს. რაც შეეხება არასრულწლოვანებს 2007 წლიდან 2011 წლის პერიოდში მათ მიერ ჩადენილი დანაშაულებები დაახლოებით განახევრებული, ანუ პრაქტიკულად 50% არის შემცირებული, რაც გასახადელი ფაქტია.